ევროპული კონვენციის მეორე მუხლი, არსებობს ძალიან დიდარი პრაქტიკა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. მათ შორის მინდა ვთქვა, რომ საქართველოში არსებულ საქმეებთან დაკავშირებითაც. ეს არის მაგალითად გირგულიანი და ინუქიძე საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ აწესებს იმ სტანდარტს, რა სტანდარტის გამოყენებასაც ჩვენ ვფიქრობთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. კონკრეტულად ამ საქმეზე მე იგივე თბილისის საქალაქო სასამართლოს შეტანილი საჩივარშიც მაქვს ეს მითითება გაკეთებული. განმარტებულია, რომ სიცოცხლის ხელყოფის უფლებასთან დაკავშირებით სახელმწიფო ვალდებულია გამოძიება განახორციელოს ობიექტურად, გამჭვირვალედ, ოპერატიულად. შესაბამისად, ეს სტანდარტი თუ რომელიმე არის დარღვეული ან ცალ-ცალკე ან ერთიანობაში ქმნის ევროპული სასამართლოსათვის მიმართვის საფუძვლს. ვინაიდან გამოძიება მიმდინარეობს პრაქტიკულად 24 წლის განმავლობაში, დღემდე არ არის შემაჯამებელი გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც დაადგენდა თუ კონკრეტულ შემთხვევაში ვინ არიან პასუხისგებელი პირები, რეალურად არის თუ არა მოცემულ შემთხვევაში დამნაშავე პირები გამოვლენილი, აქედან გამომდინარე გამოძიების არაგონივრული ვადით გაჭიანურება, გამოძიების მასალებთან წვდომის ხელშეშლა, რაც გამოიხატა როგორც აღნიშნე იმაში, რომ 2015 წლამდე საერთოდ საქმეს კვალიფიკაცია არ ქონდა მინიჭებული, ხოლო შემდგომ რაც კვალიფიკაცია მინიჭა, პრაქტიკულად 3 წელი დაჭირდა ოჯახს იმისათვის, რომ გარდაცვლილის უფლება მონაწილეობის სტატუსი მიიღო და საქმის მასალებთან წვდომა განეხორციელა, უკვე დარღვეულია ეს სტანდარტი. ასაგები შეკითხვა თუ შეიძლება, აი ბატონ კონსტანტინე, თქვენ ბრძანეთ, რომ თითქოს და გამოდის ისე, რომ ფაქტებს თქვენ გთხოვთ პროკურატურა, აი რა იგულისხმეთ ამაში, აი რა